მოგესალმებით სულ არა მარტო ის ტელევიზორებთან ხარ, არამედ თქვენს. ხალხია, ხალხი. დღეს შაბათია, თქვენ უყურებთ მთავარ არხს და ეს არის შოუ მთავარი ბიჭები. აბა ბიჭებო, მაცადენ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვი. გადაცემის პარტნიორია ნატურალური წვენებისა და კონსერვების მწარმოებელი კომპანია კულა. გადაცემის სპონსორია ბეტმარკეტი ლიდერბეტისგან. აბა დავიწყოთ რას ამბობდი? რას ვამბობდი და ესე უნდა ვთქვათ, დღევანდელი ჩვენი შოუს თემა რა იქნება? რა არის ჩვენი? სხვათა შორის შეგვეძლო ცოტა უფრო ელეგანტურად შემოსულიყავით. რატო ვითომ? რაღაც ცოტა ისე ხო ხდება დახვეწილად უფრო ელეგანტურად. იმიტომ რომ დღეს ჩვენი თემა იქნება ჩაცმა, დახურვა, ზოგადად მოდა. ფეშენი ქართული. როგორც იქნა? ქართველი დიზაინერები, ქართველი მოდელები, ქართული პოდიუმი, ნუ ყველაფერი რაც კი ამ ამბავს ეხება რა. მოკლედ მოდაზე ვისაუბრებთ, ჩაცმა, დახურვაზე ვისაუბრებთ. არა მხოლოდ ჩაცმა დახურვაზეც. არა მხოლოდ რა. პირველ რიგში ჩვენით რომ დავიწყოთ. ტელემაყურებლებმა მე მგონი რატომ უნდა დაიწყო ჩვენ მშვენივრად გვაცვია მე მგონი ვერაფერსაც ვერ იტყვი ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი შეძე რა კოსტუმი რამე სტილ დააგრამე სათქმე არა ვანიკო იცი არის უბრალოდ ეხლა გაგიმართლა იმიტომ რომ მე ზუსტად ისე მაცვია როგორც შენ თორე ძალიან ბევრ რამეს ვიტყოდი და კიდე ბევრი რამის თქმა შემეძლო მაინც ბევრ რამეს გეტყოდი აუცილებლად არ დაგიმართა გაგვეწელებოდა კი ბატონო ხო მოკლედ უნდა ვილაპარაკოთ ქართულ ფეშენზე ზოგადად მაგრამ მთავარი არის სოფლიო მოდის სამკუთხედი, მეგობრებო, სოფლიო მოდის სამკუთხედი, ესეთი არსებობს და აბა მითხარით, სოფლიო მოდის სამკუთხედი როგორ და სად იკვრება? საინტერესო ტერმინია ჯერ აქედან დავიწყოთ სოფლიო. კი, სოფლიო მოდის სამკუთხედი. არ მითხრათ რომ პირველად გესმით ეს რა თქმა უნდა, ყველასთვის ცნობილი ამბავი. მე ვიცი. მითხარით, სამი მთავარი წერტილი, სადაც ერთად არის მოკლილი. ყველა ბრენდი, ყველა დიზაინერი, haute couture, სადაც მოდა მეფობს. აი მითხარით. Milani, yes. Paris, Milani. Oh, Paris, je l'étends. Milani, Parisi. Da, მესამე წერტილი გვინდა? ლონდონი. ლონდონი. ბოლო დროს ნიუ-იორკი ამოიქაჩა. არა, უყურე. პარიზი, მილანი და სამკუთხედი. პარიზი, მილანი, ლილო. აი ესე იკრება მსოფლიო ბრენდების სამკუთხედი. პარიზი, მილანი და ლილო. ნუ ლილოში ხო ყველაფერი თავმოყრილია ერთად იქ არის ყველა. პარიზიც იქ არის, მილანიც იქ არის, ლონდონიც იქ არის და ნიუ-იორკიც იქ არის. ყველაფერი იქ არის საერთოდ. კი, ბევრი რამის შონა შეიძლება. საქართველოში. თუ გინდა ნახო სოფლიო დიზაინერები, მიდი ლილოში. ხო, რატომაც არა. საერთოდ არაფერი ხუმრობა აქ არაფერი არაა, მეგობრებო. მაგრამ აი, პირველ რიგში საქართველოში ჩაცმა დახურვა რასთან ასოცირდება ჩვენთან? აი, უფრო პირველ რიგში აი ჩაცმა დახურვა საქართველოში იმდენად ბუციკთან არ ასოცირდება, ხო, მაინც და მაინც. პირველი სად მიდიხარ? ან ბაზრობა, ან ისევ ლილოზე მოხსენებულ მთავარი წერტილი და უმთავრესი second hand. Second hand, მეგობრებო, second hand, რომლის შვილებიც ყველა ვართ. ეხლა ზოგი ამას აღიარებს, ზოგი არ აღიარებს, მაგრამ რა ვუთხარი იმ ქართველს, რომელსაც second hand-ის მადლი არ გადმოსვლია საკუთარ სხეულზე, ხო? რა თქმა უნდა, ბევრი მე მინახავს ძალიან ბევრი ისეთი ვარსკვლავი, რომელიც second hand-ში ცოტა ისე დადის გადაცმულივით, იმიტომ რომ არ უნდა რომ თავი გამოამშრომოს, მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით რომ საბოლოოდ second hand-ში ყველა დავდივართ. ყველა ნაყოფი ვარ. და რა არის, იცი? ხო, მაგრამ ეხლა მოკლედ უნიკალურობა რა არის second hand-ის? აი, ყველაზე მეტად რომ დააკვირდეთ, აქ განსაკუთრებული რა არის რა? აბა აი, ტანსაცმელით შეიძლება იყიდო, როგორ შეიძლება იყიდო? ტანსაცმელს ყიდულობ ბრენდის მიხედვით, ხო? ტანსაცმელს ყიდულობ ფერის მიხედვით, სტილის მიხედვით, ზომის მიხედვით, სტილის მიხედვით, არა, second hand-ში ტანსაცმელს ყიდულობ წონით. წონით. ანუ ტანსაცმელი წონით სადმე სხვაგან შეიძლება იყიდო, აი მიხვიდე და უთხრა რომ უკაცრავად 2 კილოგრამის შარვალი მინდა. მაისურები მინდა ესე 3-4 კილო, კამრები 800-900 გრამი ალბათ. აი წონით შენი სასწორით რომ მიდიხარ რა. ანუ ტანსაცმელს აგრე. შენი სასწორი აუცილებელია. უნდა აწონო და წამოიღო ტანსაცმელი. აი ესეთი ამბავია მეორადში. ქურთუკი ახალია, ქურთუკი ახლები არის, ახლებია გენაცვალი. აი შარვლები ცოტა არ ვარგა, მაგრამ ქურთუკები ახლები არის, აი ნამდვილად გეუბნები. ახალი მეორადია გენაცვალი. თაზა. კიდე რა არის, იცი? ეს იყო ადრე, აი ესე ფუთებად რო ყიდულობდნენ ხოლმე ძირითადად. ეხაც არის ხანდახან შემთხვევა, მაგრამ ძირითადად ადრე ყიდულობდნენ და ეხლა რა შეიცვალა მეორადებზე თუ ვილაპარაკებთ რა. აი ადრე მაგალითად რომ მიდიოდი, ხო? აი შედიხარ თქვა ეხლა ნუ შეხვედი მეორადებში და ეუნები რომ იცი რა არის აი თუ შეიძლება ის არმანის ქურთუკი რომ ანახოთ და რა ვიცი შვილო არმანი კაცო რომელზე მეურები 15 ლარი როღის ამაზე გინდა დიდი კავიანი ჯოხით ჩამოგიღებდა და 15 ლარად ყიდულობდი არ იცოდა არმანი რა არის ეხლა შეიცვალათ რომ ეხლა მიდიხარ და ეკითხები რომ უკაცრავად აი ეს ქურთუკი რა ღირს 800 ლარი კი მაგრამ რა ამბავია 800 ლარი ხო უკითხები ეხლა მეორადებში 800 ლარი
ეშვილო არმანია. მან 1988 წელს ეს ქურთუკი სპეციალურად გამოუშვა, მას special edition-ს ეძახიან. ის დონატელა საჩუქა და სხვათა შორის ფერთა გამას თუ შევხედათ, მიხვდებით რომ აქ ზურმუხტი დომინირებს. ასე რომ ნუ მეუნები რომ რაღაცნაირი ბერია. ყველა ექსპერტი გახდა მეორადებში და გადავირია, რა ვიცი. ასე არის. ძალიან მაგარი თემაა. ან ეს ინსპირაცია ინდოეთში მიიღო და რაღაც იგიჟებს გეუბნებო. ძალიან მაგარი თემაა ფასდაკლება რა, საერთოდ საქართველოში ფასდაკლება, საერთოდ სოფლიოში ხალხი ელოდება ფასდაკლებას, რომ წავიდეს რაღაც თავის საყვარელი ტანსაცმელი იყიდოს. აქ როგორ ხდება ჩვენთან ფასდაკლება? აწერია აქცია 50%-იანი ფასდაკლება, 70%-იანი, მაგრამ მიდიხარ და რას დააკლდა, რამდენი დააკლდა, საერთოდ დააკლდა რამე? აი და ჩვენ სხვათა შორის ბიჭებო ერთადერთი ქვეყანა ვართ სადაც ფასდაკლებას ეძახიან სალე. ხო არის ეგეთი. ნუ ეს სალე, სეილიან რა, სალე. ხო პრინციპში ერთ-ერთი 30%-იანი სალეა დღეს. ერთ-ერთი ადგილი სადაც შეიძლება ნახო ღირებულება ფასდაკლებით რომ აწერია 120 ლარი. და ააკრა რა იყო ძველი ფასი და ეწერო 8 ევრო. ხო, არის ესეთი 80%-იანი ფასდაკლები. ბატონო. ესეთებიც გვაქვს რა. და კიდე რა არის, იცი, აი, უცნაური დამოკიდებულება საქართველოში შავთან მიმართებაში და სულ აი ვიძახდით მე მახსოვს რომ ადრე ყველა ლაპარაკობდა რომ ჩვენ შავი იმიტომ გვაცი რომ დახვეწილები ვართ. სინამდვილე შეგვი არ არის. თელ ხო, შავი ფერი. თელს სოფლიოში შავი რო აწვიოთ, it's because it's elegant. ელეგანტურობის გამოაწვიოთ. სულ ელეგანტურობაზე არის გამახვილება. Black is always elegant და აქ ჭუჭხს იტანს. ხახტუნებს. ანუ მეტი სხვა კრიტერიუმი არის, რატომაც შავს არა, თავარი სიყვარული შავის ეგ. ნუ რა თქმა უნდა ერთი ორ ძალიან გემონებიან ადამიანს თუ არ ჩავთვლით. ხო, მაგრამ ეხლა ესე რომ მიუდგეთ საქართველოში, ნუ ბუნებრივია ხა ყველაფერზე ჩვენებური დამოკიდებულება გვაქვს. აგაში უცნაური არაფერი არ არის. კიდევ უფრო მეტია გარდა იმისა რომ შავი ელეგანტურია. შავი ჩემია, ნიკა რა. ხო რა, კიდევ რაღაცები უპოვნეთ. გარდა იმისა რომ ელეგანტურია, ჭუჭხს იტანს, ახდუნებს რა არის ამაში ცუდი. მასე ყველაფერზე ჩვენებური დამოკიდებულება გვაქვს. გაჭირებული ქვეყნის კრიტერიუმი. აი მაგალითად საქართველოს არის ქვეყანა, სადაც შეიძლება მის ბიკინი, სიტყვაზე მის ბიკინი არის ტიტული, ხო? მაგრამ მისტერ ბიკინი არის შეურაცხყოფა. არის ესეთი ვარიანტიც არის რა. და თან მისტერ ბიკინი ძალიან ეგზოტიკური რაღაცაა რა საქართველოში. მაინც აი მისტერ ბიკინის ჩვენება, რაღა ბოლო რა გახსოვს? მოლო მისტერ ბიკინი. ბოლო რა გახსოვს? მელიმეზე იყავი? ხო, აი ბოლო მისტერ ბიკინი რა გახსოვს? აი ძველებიდან შემიძლია დავასახელო. აი ეს რაღაცეები. არა, შემი წარმოდგენა მისტერ ბიკინის ქართულის თუ შეიძლება რა. აი მისტერ ბიკინის ხო შეიძლება აი აქედან კარგი ის მაქვს. აი მისტერ ბიკინი მოდის ხო? მისტერ ბიკინია. აუგონდ ისე აცვია როგორც მე რა, ჩვეულებრივად. მოვიდა, ჩაიწია შარვალი, ამოწია გაჩვენა ბიკინი, ჩაიწია გავიდა. ქართული მისტერ ბიკინია. დაახლოებით ეგ ჟანრია. ქართულად. ხო, რატომაც არა რა, ამაში ცუდი რა არის. მე ვერაფერს ვერ ხედავ. ქართული რადგან ყველაფერი განსხვავებული რაღაცა, მე მაგაზე გამახსენდა რომ ქართული საერთოდ სტილი შეიძლება სტილი კონდეს, რაღაც მოდას მიყვებოდე, მაგრამ ტრადიციას არ კარგავდე რა, იმიტომ რომ ერთხელ ქუჩაში მოვდივარ რა, უნდა გაჩვენოთ ეგრე არ გამო ქუჩაში მოვდივარ და არის ამბავს თქვი. ტიპი მოდის რა ძმა რა, რეპერის ფორმაცია, რაღაც შორტებია, კალბურთის ტატუები ისინი რა ქვია, ჯაჭვები, ოქროსი რაღაცა, ეს ყურსასმენები და რითმს მოყვება და ქაშვეთთან მოხდა და გატასა. ეგ იყო ნამდვილი მოწყვლე რეპერი. არ ხუმრობდა, ახო არასდროს არ ხუმრობდა. მორწმუნე რეპერი. ბიჭო, ძალიან კარგი ადამიანი, თან მისდევს მოდის ტენდენციას. თანამედროვეა და თან არ ღალატოს. რა არის ეს ეგეთი სატექნოლოგიებსაც ეგრე ამობენ ხოლმე. მე მინდა დაგილოცოთ ყველანი თქვენთან ერთად და რაღაცებს ამობენ ხოლმე ძალიან ხუმრობ. უფალი იყო ჩვენი შემწე. შეიძლება. სამი სახარება, სამი გახარება. მოკლედ, კიდე რა არის იცი ჩვენ მოდა ხო მარტო ჩაცმულობა არ არის არა? რამდენჯერაც რეპერი გავის ახლა დავაკვირდები. ვანიკო წარმოვიდგინე მაგ სტაილში რა რეპა. მე ვანიკოს რეაქცია წარმოვიდგინე იმან რომ ეს გააკეთა. შევხვდი კაცო. ესე იგი მოდა ხო ბიჭებო, მხოლოდ ჩაცმა არ არის ამ ეთანხმებით ხო? ანუ მოდა. რა თქმა უნდა, მარტო 60 არ არის. საუბრობ როგორ ლაპარაკობ, მაგალითად ახლა რამოდენიმე სიტუაცია რო წარმოვიდგინოთ, რა არის ახლა თანამედროვე დროში მოდური მანერები. არავის არ აინტერესებს ჩვენაირი უბრალო ხალხი, რომელიც უბრალოდ ესე მეტყველებს და მეტი არაფერი. ჩვეულებრივად საუბრობ. ჩვეულებრივი საუბარი მოდაში არ არის. ახალგაზრდებში მოდაში როგორ არის? ახლა იცი რა თქვა ყვება რაღაცა ამბავს, რომ აი გოგოებთან ერთად იყვნენ სადღაც სტუმრად და ტუსოვკაზე და გაერთნენ. აი შენჯამთელობას ვისაუბრ, ყველაზე მაგარ ტუსოვკაზე ვიყავი, ვაფშე და იღე, ნუ ციკო მოვიდე და მითხარ რომ აი შენჯამთელობა არა.
და გოგო როგორ პასუხობს გოგო ყველაზე მაგარი თვითონ კებინე ყველაფერი მანდიკო რაღაცა და ამის გოგო ისე ხო უსმენს და ყბადაღწო დორბლი მოსდის აქედან და მე რა ყავზე თავი და და გაიგეს აქედან რომ უსმენ რას ლაპარაკ ვერაფერს არ გაიგე იმა თავიანთი ენა და მთელი დღე რომ ესე ლაპარაკობს და სახში დაღლილი არა ბიჭო ხალხი სოუსი გამიცხელება დადის ვისაც პრობლემა აქვს პლასტიკის ხალხი დადის პურნაუს და ესენი იმენ აი შენ ჯამპელ არის და თუ გინდა რომ სვეცკი გამოჩნდე რაიმე გამოფენები თუ არის აი ესე კი არ უნდა წავხდე რა კარგი გამოფენა ესე კი არ უნდა იარო აი ყველა აი ეს უნდა თვალია გენიალნა ისა გენიალნა გენიალნა და მე შევ ეგ არის ყველაფერს აქვს აქ შემთხვევაში სვეცკი ხარ მოდურობა ხო ხო ეს კარგი გავაგზელეთ აუგზელე შენ მეგობრებო კიდე მე მგონია რომ იმის მე რაც გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ კიდევ კარგად ვართ ნებისმიერ საკითხში და ამ ნუ მოდა და დიზაინში საერთოდ 90-იანები გვაქვს ბოლოს ადამიანებს გვაქვს გამოვლილი 90-იანები რა გვაქვს გვეცვა ხო გვახსოვს დააბუნდონად ხო მაინც გახსოვთ რა გვეცვა 90-იანი რა გვეცვა და რას ხდიდნენ ეს მაინც ხო გახსოვთ რაღაც რა ხდებოდა აი კლასიკური რაღაცეება yes no მაიკები გახსოვთ აუ yes no მაიკები როგორ არ მახსოვს რატომ ავიწყებს მაგას უფრო იქეთ რო წავიდეთ პირამიდა შარვალი ნუ კლასიკაა ხო პირამიდა შარვალთან ერთად ისენი ესპადრელები დუბლიონკა უშლატა ინდისფერი პიჯაკები ინდისფერი პიჯაკი ყველას რეცვა ყველა ქალს უეგონ რომ მაშინ ძალიან ისეთი პუმას კაშნები არა ნახე ამასაც ეთქობა რომ 90-იან წლებიდან ყველაფერს მრავლობითში ამბობს კაშნები ისე ხო არა სხვადასხვა ფერები იყო პუმას კაშნები ყველაფერი ები იყო ეგრე იყო ხო მოკლედ ხო და მოკლედ ეგეთი 90-იანები გვაქვს გამოვლილი მეგობრებო მაგრამ კლასიკური სტილი მაინც მაშინ რა იყო იცით აი კლასიკური ჩაცმის აი ეს ფეხზე როგორც თქვი მაგალითად ესპადრელები მე პირამიდა ჯინსები ძალიან მაგრად მე ზემოთ ჯინსის ქურთუკი და აქსესუარი აუცილებლად რა აქსესუარი მაგალითად სათვალე რეიბანები ძირითადად რეიბანები ბენდენა და ხარზე გადაკიდებული აკაემი რა. ანუ აკაემი რა აქსესუარია ამ დროს, იცი რომ ხაზს უსვამს რომ ეს ყველაფერი შენი ლუკი, შენი შრომით გაქვს მოპოვებული რა. შენი ძიმე შრომით გაქვს და არავის არ დაუთმობ. არ აპირებ რომ ეს შენი ტენდენციები საკუთარი ვინმეს დაუთმო რა. 90-იანებში კიდე ის ანუ რო ხდები რა, მოდელი რო ხდები ხო რაღაცა კრიტერიუმებს, პარამეტრებს უნდა იცავდე რა. უნდა იყო რაღაც ფორმას უნდა ინარჩუნებდე რა. მოდელს გულისხმობ რა. რა არის სტანდარტი 60 90 და მაგ პერიოდში საერთოდ არ გჭირდებოდა ან რაღაცა მწარე დიეტა დაგეცვა ან რაღაცა ვარჯიშით მოგეკლატავი ყველა მშიერი იყო და ამ ნორმას მაინც ვერ აცილებდა ვერავინ რა 90-ის 60 90-ზე მეც ვერ მოდელობისთვის მოდელობისთვის გამოჭრილი თავარი ოჯახში არ ქონოდა პრობლემა მოდელი რო ყოფილიყავი მაშინ რა იმიტომ რომ ეს მაშინ საიდუმლო საქმიანობა იყო ერთგვარი აგენტურულ სამუშაოს ეწევოდი სამოდელო ბიზნესი კიდე იცი რა გამახსენე ხა მაგრამ ხდებოდა ხო მაშინ არა ლილოს ჩანთები, კერასინკები, პურის რიგები, კუპონებიც მეგობრებო, მაგრამ იცი რა არის? ეს ყველაფერი ღირდა. აი ღირდა ეგ ყველაფერი რაც ხდებოდა 90-იან წლებში, თუნდაც იმიტომ რომ საქართველოს და მთელ სოფლიოს გვაჩიქვა დემნა გვასალია. რო არ ყოფილიყო ახლა 90-იან წლები დემნა გვასალია არ იქნებოდა. ანუ ფაქტობრივად მთელი ინსპირაცია დემნა გვასალია მიიღო 90-იან წლებიდან. ასე რომ მადლობა შენ 90-იანელებო. ისი როგორ არის? აი მოდელებიც ყავს რა, ანუ ასეთი დიზაინერები ყავს, მოდელებიც ყავს კიდევ როგორ სოფლიო როგორ არა ყავს, კაცო მოდელები სად ყავს? როგორ არა ყავს, რას ქვია არა ყავს. ვინით? მე არ ვიცი მაგას. როგორ არ ვიცი, რა. თქვი მე აი. თქვი რა ეს ეთერში ვთქვა? ხო რა იყო თქვი? მოიცე ეთერში ვთქვა, ეხლა რომელი კაცი მოდელი. ხო აი იქნებ არიციან ან სახში არ ამბობს ადამიანი უბანში არის არა ბაზრებს რომ მოდელი მე დავდგე ხა და თელ ქვეყანას გავაგებინო ვინ არის მოდელი. შეიძლება ადამიანს რაღაც აწენინო ხო ნუ არ ღირს რა. ქართველი მოდელების უმრავლესობა მაინც ძირითადად იღებენ ხოლმე მონაწილეობას შემოდგომა ზამთრის კოლექციებში, იმიტომ რომ ზაფხულის გამომწვევი ბიკინები და იმები თუ გამოვიდა, ზოგს ოჯახი არ უშვებს ზმაო ეგეთი. მარტო ოჯახი ბიჭო, ზაფხულის კოლექციებში. იქნებ კაი ბიჭის და არის. ჩვენ აქ ვიცინით და მართლა ეგეთი ომი აქვს გამოვლილი ამ ადამიანებს და ამ ხელა ბრძოლის შემდეგ დადეს ეს შედეგი. თქვენ სავით კი არ დამჯდა და ის კი არ დაუწყიათ რაღაც. ტინგიცით კი არ მიუწევიათ ამ ყველაფრისთვის. მოკლედ ერთი რაღაცა უნდა ვთქვათ რა. მადლობა უნდა უთხრათ სრულიად საქართველოს დიზაინერებს, ყველა დროის, ყველა დიზაინერს. იმიტომ რომ, მეგობრებო, დრო აითქვას რა, საქართველოს მთლიანად აი ქვეყნის სიძლიერე, ქვეყნის არსი, ყოველთვის დიზაინერებზე იდგა, ესე პირდაპირ გეტყვით რა. კი, ყოველთვის, ყველა დროს ეს ადამიანები იყვნენ ქვეყნის მთავარი ძალა მაგალითად.
რომ აი უდიდეს გავლენას ახდენდნენ ქვეყანაზე ვის როგორ გითხრა განვითარებაზე მის ასე ვთქვათ სოფლიო კურსზე ზოგადად ქვეყნის კი აი თუნდაც მეხუთე საუკუნის ერთ-ერთი დიზაინერი ავიღოთ მაშინ ვინც იყო დიზაინერ თუხუცესი მეხუთე საუკუნეში სამოსელ თუხუცესი რომელმაც აი პირველად გადაწყვიტა რომ მაგალითად ვახტანგ გორგასალს ურჩია რომ მეფე ვახტანგი იცი რა არ მინდა რომ ყველასავით ესეთი სტანდარტული ის გეცვაც პერანგი რა იღლიაში ხომ არ ჩახსნათ ცოტა ავანგარდული რომ ცოტა ისეთი იყოს აი წარმოიდგინე ბრძოლის წინ რომ ვახტანგ გორგასალი მიემართება რა და აი 60 წლის მეფე რა აი ხარბეჯან ხედა მეფე აი ხო გითხარით რა ეს მუზარადი მგლის თავით იქნებოდა ძალიან კარგი მეფე ხომ მოგეწონათ არა აი დურას გორგასალ ხო ძალიან კარგი ხო იმუშავა მოდი გავაკეთოთ მეფე აი სამხრეები დამცავები ცოტა დიდი რა აი ეს პერანგი არ მინდა რა ეს ბანალური რა ცოტა უფრო ავანგარდულად იღლიებში ჩავხსნათ და აი ჩაიხსნა ჩვენი ამბავი სულად დასრულდა ეგ ამბავი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი გავლენა ჰქონდათ ყოველთვის დიზაინერებს ქვეყნის ბედზე რა კარის დიზაინერებს კარის მოკლედ ეს აი რაც შეიძლება დაახლოებით ცოტა გვეთქვა ესე მოდის და დიზაინის შესახებ და ახლა ჩვენი რუბრიკა რომელიც აუცილებლად უნდა შევასრულოთ სატელეფონო ზარი ღმერთო ჩემო სატელეფონო ზარი და დღეს ვისთან დავრეკავთ რაზე დავრეკავთ ამას რამდენიმე წამში გაიგებთ ზარი ასეთია გადავწყვიტეთ რომ დავურეკოთ ერთ-ერთ ჩვენს მეგობარს დიზაინერს ზალიკო ბერგერს ზალიკო ბერგერს დაურეკავს ილო არის ადამიანი რომელიც 90-იანებში წავიდა სადღაც ქვეყნიდან იმის შემდეგ ბრუნდება ქვეყანაში და უნდა რომ რაღაც ორიგინალური შეუკეროს ზალიკო მაგრამ ზალიკოს ფანია ის რა და როგორც იქნა მიეცა საშუალება რომ დაურეკოს და ელაპარაკოს შეხვდეს და ასე შემდეგ დაურეკოთ ახლა ზალს დაურეკე კანონს ალო გამომარჯო ზალიკო ბრატ როგორ ახარ ჯიმა სიმონ მე შეიძლება შენ ახლა ვერ მეცანი მაგრამ კარაოკე კლუბში შევხვდით ჩვენ სიმონს რაღაც 1 წლის წინ და მაშინ ვილაპარაკეთ სიმონ იმაზე რომ რა მაგარი კაცი მე შენ აურადან მახსოვხავ ბრატ მოსკოვიდან ჩამოვედი ახლა მაშინ წასული კიდო ვიყავი და ზალიკო რა მინდა იცი გთხოვო პირდაპირ საქმეზე გადა ისე ხო ხარ მაგრად სიმონ კი გაიხარე შენ შემოგევლე შენ სიმონ როგორ მევასები სიმონ დუხი გაქვს იმენა კლავ ყველას რა მინდა ზალიკო გთხოვო იცი მეგობარმა სიმონ ჩამომიტანა ნიანგი ახლა მკვდარი კი ამარა როგორ იქნებოდა და ამ ნიანგისგან სიმონ შეგიძლია რომ შემიკერო მე სიმონ კაზაჩოკები ფული არ არის სიმონ პრობლემა და იცის ყველა საქმის კურსია ჩემებიც там все короче знают это რო შევკეროთ სიმონ ჩემი ახლობლის ვინც კერავს ფერდაცმელს ნომერი რომ მომცე ბრატ ხო მაგრამ შენ გააფრთხილებ რომ სიმონ ცუცა არ ეკავს თქო ვინა ცუცა კლიჩკაა ჩემე ცუცა კიდო ჟილეტიც რო გამიგეთოს ბრატ ჟილეტიც და ვაფშე მთლიანად კრაკადილი რო ვიყო მე ანუ ასე რომ ხო ეხა დუხი დაცვაშინებ ხალხს მაგრამ თუ ეხა როგორია კაცი მოდის სიმონ კრაკადილი არ შეგეშინდება მთლიანად კრაკადილში რო ჩამსვას მარტო კბილები იყოს ჩემი ბრატ წინდალე იმასაც აკეთე რაღაცი ანუ короче იზავს ბრატ სიმონ რა მაგრამ ღერი ხარ შენ ბიჭო კარაოკეში სიმონ ასაუ სიმღერები ფული არ არის პრობლემა სიმონ რამდენი გადავიხადო მითხარი ესე აზრზე არა ესე 50 300 რა ვიცი ხა ეგ მე ვერ ყვევი მაგაზე პროსტა ლიშბი კრაკადილი გამხადო ბრატ ნახევარგონებას გავყიდი არა ბაიმე ფეხსაცმელი ალბათ მარტო ფეხსაცმელი არ მინდა ყველაფერი სიმონ საცვალიც რო იყოს რა სლიკინი რო გასდიოდეს სულ რაფია ნეგატავები არა ბრატ რას გეღადავები ბიჭო ნახეთ ხო გითხარი კარაოკეში ერთად ღეროდით მაშინ ისეთი მთვრალი იყავი ბრატ სვიმაც იცახდი სიმონ აურაო ადრე რო იყო ისინიო და 90-90-იან წლების სიმონ იქიდანაც მახსოვხარ IGA და იგინი და რა ვიცი ბრატ რა ვიცი მაო გადავეყვე 300,000 არ იქნება საკმარისი მთლიანად რო გამხადო კრაკადილი რავი ბეგემოტის ტყავეს მაქვს მაგრამ ბეგემოტის საწალი გამობა კაი აი მაშინ ბრატ ბეგემოტისაზე შევთანხმდით მაინც ყველაზე კეთილი ცხოველია ეგ ო კაი ისეთი წელბადი წყავია ხო გონ შავი ბეგემოტი ახლა ვარდისფერს მე ვერ ჩავიცნო კი მათყობ როგორი კაცი ცხოვრ ბრატიშკა სინგელება გენაცვალე მაქსიცილში ზალ ზალიკო მე თავარი ბიჭები გენაცვალე მე ვარ შენი ორეული გიბეკარდა შეგენერატო შენ
ვაიმე რაღა. ვაიმე როგორ ახარ მამა? ვაი აურაზე ცოტა დაი. აურაზე დაკოიმდი ვიცი, იმიტომ რომ ყველა მარიცის აურა და მე კიდე მახსოვს. ვინ ვიქნები ბიჭო ილოვარ ბერაშვილი შედაგენერატო? გიტანი Нიცани, ხო, გენაცვალე, ბრატიშკა. Ну, короче, люблю я тебя, дорогой. მართლა შემიგერავ თუ რამეა ბეგემოტისგან? ბეგემოტის კაი პლანკა გამოვა, ესეთი, სექსუალური. ალგაუმტარი. ზალიკო როგორ ახარ? მე და ვანიკოც ვიყვარხარ ძალიან. ზალიკო გვიყვარხარ. ჩვენთვის ნიანგი არავის უჩუქებია, მაგრამ გვაქვს ორი ნუტრია და რა ვიცი, იქედან თუ რამე გამოგვივა. ესეც პატარა კუდები თუ გამოვიბა. ხო, პატარა კუდები აუცილებელია. ზალიკო მოკითხვა მეგობრობა, სიყვარული, ჟირიანული ზალიკოს. ზალიკოს ტაში. მადლობა. გაიხარე, ინშალა, მაინდალა. ხო, შემდეგში სტუდიაში გიხილავთ ჩვენთან. დროებით, კარგად. აჰა. ნახვამდის. აი, უდაჩი. აჰა. ზალო. კაცია. ბეჰემოთის ისიც აი, გადმოგვიდი. ალო, ბრატიშკა. ო, ზალიკო, კაცო, დაგირეკამერე, ბრა. რა იყო ეს? არ გაჩერდება ეს და დამყავრეთ ჩვენი რუბრიკა. მოკლედ ეს იყო ჩვენი პირველი ბლოკი. არ გადაერთოთ რამდენიმე წუთში ძალიან მაგარ სტუმართან ერთად ძალიან მაგარი თამაშებით დაგიბრუნდები. თავარი ბიჭები ბრუნდება ეთერში. მე შეგახსენებთ ჩვენი პარტნიორია ნატურალური წვენების და კონსერვების მწარმოებელი კომპანია კულა და თავარი ბიჭების სპონსორია ბეთმარკეტი ლიდერბეთისგან. ჰეი! დღევანდელი ჩვენი შოუს სტუმარი კი არის დიზაინერთა დიზაინერი ავთანდილი. ვაიმე რა კარგად გამოიგო. რა ფორმაშია შეხება. არა ნახე რა, კრასავეც მუშინა. რა გაცვია, ავთანდილი გაცვია? კი. და პატენტი არა, ნამდვილი. ჯერ არა. ორიგინალ. ავთანდილის მაგრეთ ავთანდოლები იყიდება. ეკაც რამდენიც გინდა. ავთანდოლები. ავთანდოლები. როგორ ახარ? მაგრამ მე მგონი. მოდი ტრადიციული კომპლიმენტი უთხრა. თუ უთხარი, თუ ძალიან გერყოლს კარგად გამოიყურე. ვამპირივით ყოველთვის კარგად გამოიყურე. არა, აქვს რომელ შოუშია დილა. რომელ წელს დამპატიჟებს? რომელ წელს ვამპირივით ქრონიკულად, ტრადიციულად ყოველთვის კარგად გამოიყურე. ძალიან კარგად გამოიყურები და იცი რა არის შენ ჩვენ პირველ ბლოკს ესწრებოდი და რაღა დასამალია და იცი რა მაინტერესებს? აი ყველაზე უცნაური შეკვეთა რა მიგიღია? დღემდე მახსოვს, ახლა უცებ გამახსენდა. ანუ დედაშვილი იყო ჩამოსული, ანუ შვილი გოგო. აჰა. ნუ დედა თავისებურად ქალი. ხო. რაღაცა დაიწყო. ნუ მოვიდნენ, მანამდე კაბა შეუკვეთეს, შემდეგ შარვალი შეუკვეთეს და ნუ მოკლედ ამ შარვალთან უნდა ახლა ზედა. მე ესე ვიცი ყოველ შემთხვევაში, ხო და მოკლედო ჩემ შვილსო უნდა შეუკეროთო ტანგო რა. ტანგო? ხო და მოიცეს რა უკაცრავად მეთქი ანუ მე არ ანუ აი ესე რომ მოდისო და აი აქო ტანგოთი რომ თავდება აი ამ შარვალთან საყვარელი მაშინ კონსტრუქტორს ძალიან შეეშინდა ტანგო კი არა და რა მოჭრა არ ვიცი ხა და აი პრიმერკაზე ვნახოთო რა მიიღო და ნუ ამოუტანეთ ახლა ეს შარვალი თავისი ტანგო ხო და ვისაუბრ რა ქვია ნუ გაგაპრიმერტებ კეთთ მეთქი რა, ნუ ქალბატონი თქო რა და ნუ აი აცვია ესეთი დიდი ჟარვალი აგამდე და შიდა ტანგო აი აგამდე და აი ეს ქალი უყურებს ესე გამოდი აქეთო მიშულსეო გამოვიდა დაატრია ეს არის ტანგო ეს ტანგო ეს რა აი იყო ყველაზე უცნაური რამ თუ კი შემიკერია შემდეგ ნუ ამოვჭერით ერთი 8 პრიმერკა გაუკეთეთ ამას ტანგო ხო არის გულის ტერმინი არის არა მისი ტერმინი იყო თქვენც რა ოხრები ხართ რომ უნდა და ტანგო და რა პრობლემაა ის მოგდანდის ტანგო იქნება ნუ მაშინ 2000-იანების დასაწყისი იყო და ყველაფერს ყველაფერს კი ფოტოებზეც ვიმეორებდით რა ისე რა არის მოდით ამამად ეს უთხრათ ამ ადამიანს რომ ესე წარმოადგინეთ დიზაინერთა
დიზაინერი, მაგრამ რეალურად მისი ტიტული უნდა ვთქვათ, საქართველოს და ევროპის დონის დიზაინერი. რაცა მოჭიდავეზე მე ევროპის ჩემპიონი. ეს ხაზგასასმელი ამბავია, მაგრამ იცი რას გეტყვი? აი, ჭეშმარიტად ევროპული დიზაინერი, აი ევროპაში უკვე ევროპა დაბყრობილი დიზაინერი, როდის იქნები, იცი? მე ასე ვფიქრობ. როდესაც საქართველოში მეორადის სოფლიოს უნდას, როდესაც მეორადის ფუთები ჩამოვა და იქ ავთანდილი ამოვა, ხო? და ძვირად ძვირად გაიყიდა. საწყალმა რო ჯამებით და კარიერა რო დაიწყო და მარტო ავთანდილები. ისეთ ის ექსპერტი ხო? ეს ახალ ჩამოსული მასი შოუ-ბიზნეს არის ეს პირველი მოდელია მაკედან. ნახეთ ფაქტურა აქვს. ეს სიშველი რა მოდელია? აი ველი თბილისიდან რო წავიდა მილანში ჩავიდა და იქედან უკან ჩამოვიდა და ნუ და მაშინ მიხვდა კაი ნაჭერი რა. მე ვიცი ნაჭერია. კარგი. მე დროა გადავიდეთ. გზად ხარავთო ვითამაშოთ სახალისო თამაშები. ვითამაშოთ. არსად არ გადართოთ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მაშასე ამ თამაშს მეგობრებო ქვია სახელად შინაგანი ხმა. რაში მდგომარეობს ახლა ვითარება? მე გახლავართ ვიგინდარა დიზაინერი, რომელმაც ავთანდილს მოპარა თავის კოლექცია. ავთანდილს რა თქმა უნდა არ მოეწონა ეს ყველაფერი და ამომიყვანა ავტორიტეტთან, ილოსთან. შინაგანი ხმა, ავთოს შინაგანი ხმა იქნება ნიკა გრიგოლია, რომელიც ლიდერბეთის ოთახშია და მიკროფონის საშუალებით და ყურის საშუალებით ეუბნება ტექსტებს, რომელიც უნდა გითხრა ჩვენ. გასაგებად ავხსენი? მოკლედ, მარტივად შენი შინაგანი ხმა არის ნიკა გრიგოლია, რომლის მოწოდებაც ეგაა ცხოვრებაში, რომ სხვისი შინაგანი ხმა იყოს. გავიგე. რასაც ის გეტყვის, შენ ის უნდა გაიმეორო. გავიგე. მზად ვართ? მზად ვარ. მიესალმე ორივეს და უთხარი რომ ჩემი დიზაინერული სალამი ძმებო. ჩემი დიზაინერული სალამი ძმებო. დააროუბრა. ვანიკოს უთხარი რომ აი ეს არის ძმებო, ვისთანაც ამოგიყვანი საქმის გადასაწყვეტად. აი ეს არის შემოდგომა ზამთარსკი. რა ხდება ბიჭის? სადა მომიყვანე, რა ხდება, რა შეეს? სადა შემოდგომა ზამთარსკისგან. ოკეი, გავაგზავნე. ამოგიყვანე ძმაო. სალამი, მოგესალმები, შორნა არმანი, ძმა. გაუმარჯოს ბრატსი. ამა როგორ მოგპარა ბიჭო კოლექცია შენ? უპასუხე რომ რა მომპარა ბიჭო, ყველაფერს ვანანებ, მაგ არაკაც, მაგას. ხარი? უთხარი? რა მომპარა ბიჭო, ყველაფერს ვანანებ რა მაგარაკაც. მაგან არის ის როგორი შებერტყილი ოზურგეთელი ვარ ბიჭო. მაგან არის ის როგორი შებერტყილი ოზურგეთელი ვარ ბიჭო. აი კაცო, ახლა ვიცნობთ ყველა ჩვენ ოზურგეთსკის, ეხა ავთანდილს როგორ მე კი არა მთელი ევროპა და მსოფლიო იცნობ. დაწყნარდი შენ და გააგზელეთ რა ხდება მოყევი. უთხარი, რა ხდება და მოიპარეს ჩემი კოლექცია, აი ხმით უთხარი. რა ხდება და მოიპარეს ჩემი კოლექცია. წაიღო. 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 წაიყვანა ჩემი ჭრელა. წაიყვანა ჩემი ჭრელა. რა გიქნეს ავთანდილ? რა გიქნეს ავთანდილ? კაი, დაწყნარდი ეხა ავთანდილ და მე მაგ ჩამწრელი შეკითხვა, ძმა, შეთვის რომ გავიგოთ ვინ ახარ. აი თქვათ, იწვის დოლჩე და გაბანა. რომელს გადაარჩენ, დოლჩეს თუ გაბანას? დიზაინერები არ იწვევიან, ძმაო. ეკითხები, ბრატიშკა. რომელს გადაარჩენ, დოლჩეს თუ გაბანას? იწვის ორივე. დიზაინერები არ იწვევიან. აი არის არია შექმნება. პასუხა. ყველა დიზაინერი აი ესე უნდა პასუხობდეს. ჩემი აზრით ვინ ჩემთან მო. აი ეს. ეხლა ვანიკოს უთხარი ეხლა რომ ჩემთან ჭიდაობას არ გირჩევ ბიჭო, ვინც მე დამეჯახა. ეხლა ლილოში დგას. უთხარი. ვინც მე ბიჭო არ გირჩევ რა, ვინც მე არ გირჩევ რა ჩემთან ჭიდაობას, ვინც მე დამეჯახა, ყველა ეხლა ლილოში დგას. ართას გეუნება. შენ კიდე რას გეტყვი, ში? ერთ რამეს გეტყვი, რა ამის მერე? აი შენ გასწომი და ერთხელ გაჭერი. არჩი მე არაფერი არ მომიპარავს რა და რა ვქნა ახლა როგორ დაგეჯეროთ კოკო შანელი დავიგინო თუ რა ვქნა რომ დაიჯეროთ. რა მოხდა მე?
უთხარი, ამ ჩემისამ გაჭრა და შეკერვა რო იცოდეს, მე კი არ მომპარავდა კოლექციას. ამ ჩემისამ. ამ ჩემისამ ჭრა და კერვა რო იცოდეს, მე კი არ მომპარავდა კოლექციას. ადის მართალია ისე. შენ თუ გაქვს სხვა სათქმელი? მე არაფერი სათქმელი არ მაქვს, მე არ მომიპარავს. აი დავუშვათ მომიპარე რა ამერე. რადაც ხრათაობა ტიტლიკანები ირბენთ, ბიჭო. რადაც ხრათაობა ტიტლიკანები ირბენთ, ბიჭო. შენ მაგარი რამე კითხავს გეუნება ეხა მაგი. სიტყვა პასუხი არ ეშლება. უთხარი რომ აი ხა ძმა უყურებს დაგაჭრიე და უფრო ლამაზად მიგაკერებ. აი ხა ძმაო. ყურებს დაგაჭრი და უფრო ლამაზად მიგაკერებ რა. კაი, აი დავუშვათ დავავაზურატე. მერე? მერე დაჯექი და კერე. ესეც იუმორი. მერე დაჯექი და კერე. აი ესეც იუმორი. ახლა წაიმღერე. Fashion Week 2020. ვი აცი რამე ავთოი. Fashion Week 2020. პამ პამ პარა პამ პამ პარა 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 პამ პამ. ფესტივალზე უნდა შესანიშნავი დიზაინერი ამ სკეჩში ავთან დილსკუტენიძე, რაღაც თქმა უნდა ჩვენი შესანიშნავი ნიკა გრიგოლია და რაღაც თქმა უნდა ვანიკო თარხნიშვილი. შეგვიძლია არცად არ გადაართოთ რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ ერთი თამაშით დაგიბრუნდებით. როგორც ხედავთ, ჩვენ ვიმყოფებით ახლა ლიდერბეთის ოთახში და გთავაზობთ შემდეგ თამაშს სახელწოდებით რომანტიული დუელი. ჩვენ დავიყოფით ორ ჯგუფად, რაღაცნაირად კიშყერს. დავიყოფით ორ ჯგუფად და ავტეხავთ ამბავს. ესე იგი, ჩვენ დავიყოფით ორ ჯგუფად და პრინციპი არის ესეთი, მე და ნიკა ვიქნებით ერთ გუნდში, ალთო და ილო იქნებიან მეორე გუნდში და გუნდის წევრები შეხვდებიან აი ამ ადგილას ერთმანეთს, უნდა უყუროთ თვალებში და მთავარი პრინციპი არ უნდა გაგეღიმოს. ვისაც გაეღიმება, ის წაგებულია. ხო. მე მგონი გასაგებია? კი. დავიწყოთ? იშვიათად საქართველოს ყველა გასაგები იყოს და. თქვენ იქით მხარეს გადაბრძანდით, თუ შეიძლება ჩვენ აქეთ აბა და ტაში გვინდა ერთი? ათომ და ნიკომ დაიკავეთ ცენტრში ადგილი და ჩააშტერდით თვალებში ერთმანეთს. რაღაცნაირად. რა ხდება ნიჩი ჩაითვალო თანაბრად ჩაითვალო თანაბარი იყოს თანაბარი. მოდი თანაბარი იყოს პირველი იმიტომ რომ მოკლედ ჩვენმა სცენარისტებმა მოგვიზადეს ეს რაღაც მუსიკა და არ ვიცოდით არ ვიცი რა მუსიკა იქნება აი ამას თუ იპოვნიდით არ მეგონა ამას ეს სად მოძებნეთ არ ვიცოდი კარგი ეხლა ცოტა ახლოს უნდა იდგეთ ძალიან შორს idekit აი მოდი ახლოს მოდი ახლოს ვანიკო არ გაგეღიმოს ვანიკო არ გაგეღიმოს თანაბარი აბა აი ნუ მაცინებ წინასწარ მაცინებ წინასწარ felicità è una sera sorpresa una cesera cinema io un biglietto d'auguri vale 50 felicità è una telefonata Video gigi sarà pula sveglia Vengono fatto musiki garaje dan მუსიკი გარეშე ეხა ვის garaje dan ეხა მე დავთო კარგი შენ და ჩვენ გუნდს როგორ ხდება ერთი ქულა გვაქვს ერთი ქულა გვაქვს ერთი ნახევრით ერთია კარგი ვანიკო აბა შენი სიფსონ შენზე ვაკეთებ Ara da raze.
ვანიკო არა და რა სერიოზულად დავიწყე. მოდი. ილოდა ნიკო. ახლოს, ძალიან ახლოს უნდა ერთმანეთთან. და თვალები არ არიდოთ. რაღაც თუშზე მოგადა. ეგ გირი ითვლება. თან იმო როგორ შეკავს და თვალებს რო იქით მია ხუჭავს. ყველა და ეს ტიპო არ გამეცინა. ნელია რა. აი ვისი ჯერია? მე დავთო. თო, შენ დავთო. გადავდგით ნაბიჯი დუელანტებო. ერთო გადამიჩი გული გაუყოფელი ღმერთო გადამიჩი ძუთი სოფელი ღმერთო ნუ მიმატო ლოცვით გზა გამინათებო გონია რომ აი მგონია რომ ერთხელ თუ გადალახე, აი რაღაცა არის რა. აი ერთხელ თუ გადალახე. ავთანდის ცდელობა ნახე როგორ ეს შემართე. აზე გამეცინა. იცი რაზე გამეცინა? აი ხო უყურებდი თავი ხო ბოლომდე შეიკავა და სადღაც აი რო აუხა. აი ამას რო იკავები და ეს ხა რა. მე მომწონს თამაში და ერთი სული მაქვს დავიწყე. მუსიკაზე არის ფიქრო მთავარია. ხო, კლუბის დაცვასავით ნუ მიყურებ ხოლმე, თორე კიდევ უფრო მიშინა. ჩემი უპირატესობაა. არა ის საოცარ სახეს იღებს ვანიკო. ისეთ დროს მეცინება ყველას რომ სუფრე გამოდის რა უყოს ამას. არა ძალიან კაი გეხვეწები რა. ხო გავკიდე მუსიკაში. გავუშვით რა ძალიან კაი. მზად ხარ ავთო? თედო გვაყარებთ ერთმანეთს ხო ჩარწავდება თამაში. ჩემი ცხოვრება გაიყო ორ ნაწილად. ამ თამაშამდე და ამ თამაშის მერე. ოკეი, იცოდეთ რომ ამ ნებისმიერი ამ სიმღერის მოსმენის შემდეგ პირველი რაც გამახსენდება ეს თქვენი თვალები. ვანიკო ჩემზე იფიქრე. ბაქს კიდევ გაუშვათ რა ერთ. მოდი რა ვქნა, ოთხეული ხوار გავაკეთოთ პირდაპირ. მოდი 4 ერთად ხო რა, ხო ვიცირეთ, მოდი აბა აი ბოლომდე ვინ. ვანიკო საოცარ სახელი. ისასაუს. აი. სოფლიო ჩემპიონატი ჩატარდება. სოფლიო ჩემპიონატი ჩატარდება. ამ თამაში ვანიკოს უშვებს. კი, ყველა. კაი, ბოლო მომენტში გამოგხედავ, კაი? აი. Sanki kötü sonu hiç hikaye yokmuş gibi sonun uzun biteceğini varsaydım yalandı. Acımasızsın, isyankarsın, vefasız. Arası bir გამარჯვებულები არიან ავთო და ილო. არა. კლავაც მოგიწოდეთ რომ არსად არ გადართოთ. კიდევ გელოდებათ კარგი თამაში.
ამ თამაშს მეგობრებო ქვია შეუსრულებელი მისია. რაში მდგომარეობს? აქაც უნდა გავიყოთ ჩვენ ორ გუნდად, მე და ილო ვიქნებით ამ შემთხვევაში და ავთო და ნიკა იქნებიან. გუნდის ერთი წევრი პირველ შემთხვევაში ილო გაიკეთებს ამ სათვალეს, რომლიდანაც არაფერი არ ჩანს და მან ჩემი დახმარებით, სიტყვიერი დახმარებით უნდა გადავალხოს აი ეს წინაღობა. თამაშის პრინციპი არის ესა და ეს. შემდეგ კი ავთოს მოუწევს წინააღმდეგობის გადალახვა. მზად ვართ? მზად ვარ. აპლოდისმენტები! ილო დაიკავე, მოდი. აი აქამდე მივიდეო. მოდი მე მიგიყვან კაცო, მე. აჰა, შენ მიგიყვან. აჰა, აი ესე დადექი. მოდი ერთი წრე დატრიალდეს, გინდა რომ უფრო აერიოს. ესე დაატრიალე. ისე ნუ გააკეთეთ, თქო, რომ ისე ნუ გააკეთეთ, რომ შემდეგ შოუში ორი. ჩანს რამე? არაფერი არ ჩანს. არაფერი არ ჩანს. არ ჩანს. მზად ვართ? არა. არ დამამტრიოთ რა. აჰა, შენ დაიკავე თუ გინდა შენი პოზიცია და ჩვენ აქ ვიქნებით, აჰა. ილო. იყურებს. ხო. ხო მზად ხარ? კი. დაიწყე ნელისვლა. დრო დაინიშნეთ. ნელისვლა. მიდი. გაჩერდი. ერთი პატარა ნაბიჯი გადადგი კიდე. პატარა, ჯერ არა, პატარა. всё, გაჩერდი. ჩაიკუზე, ჩაიკუზე. არა, პირველი არ ითვლება. ჩაიკუზე ბოლომდე კიდე. ერთი შეხება გააქვს, გაჩერდით. ერთი შეხება გააქვს. და გასწორდი, ასე ყოჩა. Yes. მოდი ნახევარი ნაბიჯი გამოაჩოჩე კიდე წინ. ნახევარი და აწიე ფეხი. თოკია ქვედა ისე. აი ეგრე, მიდი. წინ წამოწია. გადმოსული ხარ. ეხა მეორეც უკან აწიე კარგად. ესე ყოჩა. ეხა ჩაიკუზე ისე. მაინც ბავშვობაში რეზინობა ნარამდეს. გეტყობა. და გამოჩოჩდი ეგ მაგ პოზიციაშივე ობობასავით. გამოჩოჩდი. აი ეხლა ადექი. და ზურგით შეეხება. ზურგით არ ადექი. აი ხელის შეხება არ შეიძლება. მიდი ადექი. აპ ცოტა აქეთ ჩემსკენ. ამას გამოყევე აი ეს. გასწორდი. გაია. ცოტა გადარჩა ილო. მოდი ნახევარი ნაბიჯი ისევ გამოაცურე. აწიე ხა ფეხი. და გადმოდგი. და კიდე მეორეც. დადგი. ერთი შეხება გაქვს. ერთი შეხება. ერთი საჯარიმო ქულა გაქვს. ეგ თავაზობთ რომ ოლიმპიურ სახეობად შემოვიტანოთ ეს სპორტი, იმიტომ რომ ძალიან კარგია. აჰა. გეწონა რა. ოლიმპიურ სახეობას შემოვიტანოთ. ვიგებთ. აი მოირგე სათვალე. მე ვარ შენი თვალებით. და მოკლედ მისმენ ყურადღებით. მოირგე, კარგად ხარ, ხო არ ჩანს რამე? არა. არაფერი, მშვენიერი, ძალიან კარგი. მე ხილად. აბა, როდესაც გეტყვი დაიწყე მოძრაობა. წამოდი, 1 2 ნაბიჯი გადმოდგი, ოღონდ გრძელი ნაბიჯები არა. 1 2 გაჩერდი. აი ხა დაიხარე. აი ხო გახსოვს ის? არა, ეგრე არ დაიხარო. აი ისე დაიხარე რომ ტანი აი ვერტიკალურად გქონდეს, აი ესე ჩაჯეკი. არ სახი წინ არ გადმოიხარო, აი პირდაპირ წინ თოკია. აი ფეხი არ აწიო, ჩაჯეკი პირდაპირ როგორც ხარ აი ესე. ესე კარგია, დაიხარე. გამოძვერი, გადმოდი, ფეხი გადმოდი, მანდ არ არის. თოკი აი ეგრე მეორეც მანდვე, გაიმართე, ოღონდ ნელა, კარგია. Yes, მოიცა. ეხლა აწიე ფეხი. აწიე ფეხი, კონდეს აერში, მეორეც აწიე. არა, მეორე არ აწიე. აწიე ფეხი და გადმოდგი. რომელიც გინდა, არ ვიცი, წინ არის თოკი. აწია ფეხი, გადმოდგი წინ და გაჩერდი. აი ესე გაჩერდი. აი ეს ფეხი უკან კონდეს და დაიხარე. არა, მუხლი არა, ქვემოთ თოქს არ დაადო. წელში მოიხარე, გადმოი. აი ესე, კარგია, კიდე გადმოიხარე და ეხლა გადმოწიე უკანა ფეხი. ნელა, არიკო ნუ გვიშლი ყელი. მეორე ფეხი, აი ესე, კარგია. არ გაიმართო და მოდი ორი თოკი მოვიგოთ ერთად. არ გაიმართო და ეგრევე გადმოწიე მარჯვენა ფეხი წინ. მაღლა აწიე, კიდე უფრო მაღლა აწიე, მაღლა, კარგად აწიე. აი ესე, გადმოდგი წინ. გაჩერდი. კარგი ხარ. ეხლა უკანა ფეხი ისე უნდა გადმოწიო, რომ არც ზემოთ მიედო და არც ქვემოთ მიედო. აბა, ესე იგი როგორ? ანუ ორი თოქში ხარ ეხლა, უკვე ერთი ფეხებშუა და ერთი ზურგთან. არ გაიმართო მთავარია წელში. ოდნავ არ აიწევს. გადმოწიე, აი ესე კარგია, აი ესე გაჩერდი. ეხლა გაიმართე და ეგ არის! ნახე როგორ გამოიარე უშეცო! არც ერთი
არც ერთ ჯოკს არ შეხები. ასე რომ მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი გამარჯვებული გახლავთ ავთანდილი. ჩვენი ძალიან მაგარი სტუმარი. მადლობა დიდ. ავთო ეს ჩვენი სპონსორისგან გემრიელობები შენ, ასევე ლიდერ კარდი, ლიდერ ბეთისგან, რომელზეც დარიცხული არის 500 ლარი, ესეც შენ. და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან მაგარი სტუმარი ხარ ყოველთვის. გამიხარდება შენი ძალიან მიყვარხარ. გავაცილე ძალიან მაგარი სტუმარია ავთანდილი. მე მგონი ძალიან მაგარი და სახალისო შოუ გამოგვივიდა რა. კი. ნამდვილად გამოგვივიდა. ფანტასტიკური სტუმარი ყავდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ავთოს. რა თქმა უნდა ძალიან მაგარი სტუმარი ყავდა დღეისთვის. ეს იყო და ერთმანეთს რა თქმა უნდა შევხვდებით მომავალ ორშაბათს. რა თქმა უნდა მთავარ არხზე 22 საათზე შოუში მთავარი ბიჭები.